Million Asiatasi Kali, Orietas Totmedic, Risat Gelubrivit Martolovis Archemnebzi Armivida, Otsdot Habril, Sastum Retvilisi Mario, Chigai Martaklovis Presentatia, at Gelubrivit Martolovis Kenderuli Analysis. Ambrochi, Zalem Shuman is Statistica, Kuleva, Rispako, Gamu, and Evuli, Cescom, Irola Dam, Shavat Martolovis Archemnebzi, Kaltamuna Zilovis Statistica, Romeli Chengum Shukumit, at Analysica, Ambroch is Mir. Има спад мизезевзе, ан сачировевзе, რომელიც ქალთა გააქტიურებისთვის არის მნიშვნელოვანი. Შესაბამისად, ეს ყველაფერი იმენად კარგად არის დაანალიზებული, რომ ჩვენ აბსოლუტურად კარგად ვიცით უკვე საქართველოში, რომელ რეგიონში, ეთნიკურ უმცირესობებში, სოფლად თუ ქალაქად, როგორი აქვს ქალთა აქტივობა და შესაბამისად ამ საჭიროებებიდან გამომდინარე იქნება, რა თქმა უნდა, მიღებული ზომები, რომლებიც მომავალ არჩევნებში მათ აქტიურობას შეუწყობს ხელს. Დებატები გაიმართა ქალი კანდიდატების გაძლიერებაზე და კვოტირების სისტემის მოდელის შემუშავებაზე, რომელშიც მონაწილეობდნენ პოლიტიკოსები დავით ბერძენიშვილი, გია ჟორჟოლიანი, ზურაბ ჭიაბერაშვილი, მამუკა კაციტაძე. Რაც შეეხება თვითონ არჩევნებში უშუალოდ როგორც ამომრჩევლის ქალების მონაწილეობას, ეს როგორც უკვე აღნიშნე, ბევრწილად არის დამოკიდებული თვითონ ქალთა მდგომარეობაზე საზოგადოებაში, მაგრამ ამავდროულად ფიქრობთ, რომ თუ გაიზრდება ქალთა კანდიდატ ქალთა რაოდენობა, უნებრივია ინტერესი ვისა თუ ვის დაუჭიროთ მხარი, ვინ არის უკეთესი კანდიდატი, თვითონ ქალთა შორისაც მოიმატებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს პარალელური პროცესია ერთმანეთთან და მეტი ქალი პოლიტიკაში ალბათ გაზრდის ქალთა აქტიურობას, როგორც ამომრჩევლისა და პირიქით ქალთა მეტი აქტიურობა შეიძლება განაპირობოს ისეთი საკითხების წინ წამოწევა, რომელიც უშუალოდ ისევ ქალთა ემანსიპაციას, ქალთა როლის გადააზრებას ჩვენს საზოგადოებაში დაუკავშირდება. შეხვედრაზე ახალი ვებგვერდის ქალისხმა წერტილი G-ის პრეზენტაციაც გაიმართა. Ჩვენ გვინდა ამ საიტის საშუალებით მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი ქალი ამორჩეულების ინფორმირებულობას. ჩვენ სამწუხაროდ გვანახეს სტატისტიკამ, რომ მილიონზე მეტი ქალი არ არის მოსული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე და ამ ასე ვთქვათ საკმაოდ შემაშფოთებელმა სტატისტიკამ გვაიძულა ასე ვთქვათ, რომ შევქმნათ რაღაცა დამატებითი ქალი ამორჩეულების ინფორმირების ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენი საზრით ხელშეუწყობს პირველ რიგში ქალი ამორჩეულების აქტივიზაციას, ანუ ისინი მოვლენ არჩევნებზე, და მეორე, რაც არის ასევე მნიშვნელოვანი, მათ გააკეთონ გათვითცნობიერებული და ინფორმირებული არჩევანი. ახალი პლატფორმის ინფოსივრცე ქალი ამომრჩევლობისათვის მიზანია ხელი შეუწყოს ქალი ამომრჩევლობის ინფორმირებულობასა და ცნობიერების ამაღლებას, წარმართოს დისკუსია პოლიტიკურ პარტიებსა და დაინტერესებულ მხარეებს შორის გენდერული კვოტების შესახებ და ასევე პოლიტიკურ პარტიებს დაანახოს ქალი პოლიტიკოსი და ქალი ამომრჩეველი, როგორც პარტიების წარმატებისათვის აუცილებელი რესურსი. ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვიტყოდი საგანგაშოა, იმიტომ რომ 1,100,000-ზე მეტი ქალი არ მივიდა, როგორც ჩანს, არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. ჩვენ ასედაც ვმუშაობთ ამ მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანია მათი ხმა იყოს წარმოდგენილი არჩევნებში. შესაბამისად, ეს სტატისტიკა და ეს მონაცემები კიდევ უფრო ხას უსმევს იმ მუშაობას, რასაც ჩვენ ვეწევით და იმ მნიშვნელობას, იმ მუშაობისა, რასაც ქალთა ეკონომიკური ცენტრი და სხვა ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ ქალთა გაძლიერებაზე, მათ მიერ იყოს გამოყენებული. მე ვისურვებდი, რომ ეს პორტალი იყოს ასევე გათვლილი ეთნიკური უმცირესობების ჯგუფებზე. პროექტი შიდა პარტიული გენდერული დემოკრატიის განვითარება და ქალთა პოლიტიკური გაძლიერება მულტიმედიური ინსტრუმენტების გამოყენებით საარჩევნო სისტემების რეფორმებისა და სწავლების ცენტრის დაფინანსებით განხორციელდა.